PMG. Ლიზინგის ასოციაციის თავმჯდომარე საქართველოს მთავრობას მიმართავს ფინანსთა სამინისტროს მიერ ინიცირებულ საკანონმდებლო ინიციატივაზე ცვლილებებთან დაკავშირებით. საუბარია ლიზინგთან დაკავშირებული ცვლილებების დამოუკიდებელ ცალკე კლასიფიკაციაზე, ასევე შემუშავდეს ცვლილებათა პაკეტი, რომელიც ლიზინგის პროდუქტზე სრულად იქნება მორგებული. საუბარია 200 000 ლარიან შეზღუდვაზე მხოლოდ ფიზიკურ პირებთან მიმართებაში, რომ ეს იქნა სამოღებული. ეფექტური საპროცენტო განაკვეთის პროცენტულობა 50-ის ნაცვლად გაიზარდოს 75%-ამდე. ასევე ამავე რეკომენდაციებში აღნიშნული არის, რომ ეფექტური საპროცენტო განაკვეთის პროცენტულობის ლიზინგზე გავრცელებით არ უნდა დაევალოთ საპროცენტო სარგებლისა და ეფექტური პროცენტის ცალკე გამოყოფა ლიზინგის ხელშეკრულებაში. რეკომენდაციებთან ერთად საინტერესოა ის რედაქცია, რომელიც ფინანსთა სამინისტრომ თავად წარადგინა, რას გულისხმობს ეს ცვლილება და რა შენიშვნები აქვს თავად ლიზინგის ასოციაციაში. ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან, აიეთ გუკავა, საქართველოს ლიზინგის ასოციაციის თავმჯდომარე და ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის აღმასრულებელი დირექტორია. საქმე ინდრეს სტუდიაში მოგესალმებით ბატონო. მშვიდობა საერთოდ. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისთვის. დოკუმენტი, რომელიც ფინანსთა სამინისტრო მიეწოდა პარლამენტს იმისთვის, რომ ცვლილებები შევიდეს. თქვენ დამატებით კიდევ მოითხოვეთ, რომ გარკვეული რედაქტირება მოხდეს ამ ცვლილებებს. დღეს არსებული რეგულაციებიდან გამომდინარე, ასე დავარქვათ. სტატუსიდან გამომდინარე, ის ცვლილებები, რომელიც სამინისტროს მხრიდან არის ინიცირებული, რას შეცვლის და რა დამატებებს საჭიროებს იმისათვის, რომ კიდევ უფრო უკეთესი და ქმედითი გახდეს. პირველ რიგში ეს იყო ინიცირებული იმის გამო, რომ საფინანსო დარგის გარკვეული მოთამაშეები, ბანკები, მიკროსაფინანსოები, ლომბარდული ტიპის დაწესებულებები ძალიან დიდ შეზღუდვებს უწესებენ ეკონომიკის განვითარებას, ჭარბვალიანობას იწვევს და პრობლემებთან არის ასოცირებული და ეს ავტომატურად გადმოიტანეს ლიზინგში ისე, რომ ანუ ერთ რეგულაციას რო იღებ, რაღაც სხვა დარგს რო ეხება, ამაზე არ ფიქრობენ და ფაქტიურად გადმოდის ამის გამო მოხდა. ანუ ავტომატურად არის. ხო, ავტომატურად ჩვენს დარგსაც შეეხო და უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რომ რეგიონში ყველა ქვეყანა გჯობია ლიზინგის განვითარებით. 10-15 წლის წინ აზერბაიჯანსაც კი უკეთესი, რომელსაც საბანკო სფეროში ვჯობი ვართ, საბანკო სფეროს განვითარებით უკეთესი კანონმდებლობა ქონდა რუსეთს, უკრაინას, თურქეთს, ყაზახეთს, ყველას განვითარებული აქვს ლიზინგი და 15 წელია ლიზინგი საქართველოში ვერ განავითარეს და ახლა ისეთ შეზღუდვებს უწესებენ, რომელიც შეიძლება დარგის მომავალი კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს. რეალურად საერთოდ არანაირ შეზღუდვის წინაშე არ იდგა ლიზინგი, უფრო ვიდრე სანს იგივე მისოების და სხვა დანარჩენი საფინანსო კომპანიების ეროვნული ბანკის მხრიდან უფრო მკაცრი რეგულირების ქვეშ მოექცეოდნენ და ეს იყო ერთგვარად თავისუფალ სივრცეში გაშვებული მიმართულება. საჭიროებაც არ იდგა აქედან გამომდინარე და არანაირი თქვა შეზღუდვები არ არსებობდა. ეს პირიქით იყო თუ იყო შემაფერხებელი თუ გარკვეულწილად იყო შესაძლებლობა რომ პირიქით სფერო განვითარებულიყო. პირიქით კანონმდებლობის კუთხით და სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით ლიზინგი საქართველოში ლიზინგის კეთება გაცილებით რთულია ვიდრე რეგიონის ამ ქვეყნებში. უკვე ამიტომაც ლიზინგი დღემდე ვერ განვითარდა. 63 კომპანია ვართ დარგში. რომელიც ასოციაციის თავმჯდომარე ვარ, ჩვენ ალიანს ჯგუფი ლიზინგი, TBC ლიზინგი და საქართველოს ბანკის ლიზინგი. სხვა მოთამაშეები ვერ ბედავენ ამ სფეროში ამოსვლას, ეს უკვე იმაზე მეტყველებს, რომ ლიზინგისთვის არ არის გარემო. და ახლა რეგულაციებს თუ დაუწესებთ, წარმოიდგინეთ რა რთული იქნება. მიუხედავად სამ სუბიექტიანი წარმომადგენლობისა, თუმცა მოცულობებს არ მოისაკლისებ. თანამიმდევრობით მინდა მიყვე აი ეს. იყო თუ არა პირველ რიგში წინარე კომუნიკაცია თქვენთან, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ გადაწყვეტილების მიღებათვის ცნობილია, რომ პროფილური ბიზნეს ასოციაცია თქვენი სახით არსებობს და იყო თუ არა რაიმე წინასწარ გავლილი თუ ეს ცვლილებათა პროექტი უბრალოდ პირდაპირ იქნა შემოთავაზებული. პირდაპირ იქნა იმის გამო, როგორც აღნიშნე, საბანკო საფინანსო სფეროს გამო ჭარბვალიანობა და სხვა პრობლემებთან დაკავშირებით. მოყვა ლიზინგიც. და შემდეგ ჩვენ დავიწყეთ კომუნიკაცია და დღემდე ვართ, ასე ვთქვათ, ამ რეჟიმში. კარგით, ის რეკომენდაციები, რომელიც თქვენი მხრიდან არის გაგზავნილი და რომელთა ნაწილიც ჩვენ შესავალში მაყურებელს ერთგვარად ჩავუკითხეთ. მოდით მიუყვეთ ამ რეკომენდაციებში რა ფორმით წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა რეგულირდებოდეს ეს საქართველოში და რას ფიქრობთ, რომ ხელი შემწყობი აღმოჩნდება? დავიწყოთ შორიდან ცოტა. საქართველოს ბიზნესის კეთების სიოლით მე-6 ადგილზეა, ამერიკას უსწრებთ, მაგრამ 77 ადგილზე ვართ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ინდიკატორით, რაც არის გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი. სადაც ამერიკა არის პირველი, ჩვენ 77 და
Ну, эгар ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თუ გინდა გლობალურად კონკურენტუნარი იყო, რამოდენიმე ძირითადი ფაქტორი უნდა კონდეს. Да, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ფინანსური ხელმისაწვდომობა, რომელშიც საქართველოს ძალიან უკანაა. А да, ფინანსურ ხელმისაწვდომობაში ლიზინგი არ არის განვითარებული, კაპიტალური ბაზრები, ვენჩურული კაპიტალი, კერძო ფონდები და ასე შემდეგ. Да. Ამ დროს ლიზინგს წირავ, რომელიც არის გაცილებით უფრო პროგრესული, ვიდრე საბანკო საფინანსო ერთი კუთხით რო შევხედოთ. ჭარბოლიანობას ლიზინგი არ იწვევს. ლიზინგი არის ერთადერთია ამ სამ მოთამაშეს შორის ბანკებს და მიკროსაფინანსოებს გულისხმობს, სადაც პირდაპირ შეგიძლია აქტივი მისცე ადამიანს, რომელსაც გირაო არ აქვს და არც უძრავ კონებიდან გამოასახლე პრობლემა რო დადგეს და აქტივს ჩამოართმევ უბრალოდ რომელიც იგივე შენია და მას შეუძლია აქტივი იქირაოს. არ არის აუცილებელი მის ბალანზე იყოს. მას შეუძლია აქტივი იქირაოს და იმ დღიდანვე იწყებს შემოსავლის გენერირებას. ამიტომაც ბანკების და მიკროსაფინანსოებისგან განსხვავებით ითვლება რომ ლიზინგი პირდაპირ ეკონომიკის ზრდას უწყობს ხელს. ლიზინგის დარგი თუ იზრდება ქვეყანაში პირდაპირ პროპორციულია ეკონომიკის ზრდის. ანუ ეს არის ფაქტიურად ეკონომიკაში ინვესტირება, როდესაც ლიზინგის აქტივს ხედავს ადამიანი. შესაბამისად აქ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქედან უნდა დავიწყოთ, რომ მცირე და საშუალო ძალიან მცირე და მიკრო ბიზნესები, მცირე და საშუალო კი არა, ძალიან მცირე და მიკრო ბიზნესები შეიძლება ერთი ინდივიდიც იყოს, ის იწყებულობს აქტივს და იწყებს გენერირებას ქვეყნისთვის. სიტყვაზე სოფლის მეურნეობაში, რომელიც დღეგეთი ბეგრება და თურქეთში 10 წელი მისცა თურქეთის მთავრობამ ლიზინგს ვადა რომ განვითარებულიყო და შეზღუდვები მოუხსნეს, ეს გამოც თურქეთი ძალიან მნიშვნელოვნად გაიზარდა. და ესეთი მაგალითები უნდა აიყოს ქვეყანამ და არ უნდა უყუნოს. ან ჭარბოლიანობა არის ისევ ქვეყნის პრობლემა, იმიტომ რომ თავის დროზე კაპიტალური ბაზრები და სხვა ეს დარგები რაც ვახსენე არ განავითარეს, ამიტომაც აქცენტი გაკეთ და ამ კუთხით საბანკო საფინანსო სექტორის როლი ეკონომიკაში ძალიან დიდია და ეს საშიშია, იმიტომ რომ ეკონომიკა არ არის დივერსიფიცირებული და ფაქტია რომ ეკონომიკა საბანკო სექტორით ვერ განავითარებ. მხოლოდ საბანკო სექტორით. მხოლოდ საბანკო სექტორით. აუცილებლად გინდა სხვა ეს დამატებითი რაც ვახსენე. ანუ ეს არის ფაქტიურად. ანუ რეალობაში აი მივიღეთ რომ მაშინ როცა ლიზინგისთვის არავის არ ეცალა მის განვითარებაზე სხვა ფინანსური ინსტრუმენტებთან და შესაძლო რესურსებთან ერთად ეს მიმართულება უბრალოდ მოყვა იმ საერთო რეგულაციებში და თქვენი სამუშაო წერილი რაც მთავრობის სახელზე არის რეალურად მოიცავს არამხოლოდ რეგულატორების აი ამ რაღაცა საერთო წნეხიდან გათავისუფლებას, არამედ იმ შესაძლო განვითარების კომპონენტებს, რომელიც ლიზინგს რაღაცა ახალი ამოსუნთქვის საშუალებას მისცემს. ნაწილობრივ მოიცავს, ვინაიდან ჯერ ჩვენ ახლა თავდაცვის რეჟიმში ვართ. იმიტომ პირიქით უნდა იყოს ეკონომიკაში უნდა დაინახოს ქვეყანამ, რომ ლიზინგის როლი არის უზარმაზარი და სოფლის მეურნეობას ვერ განავითარებ. დღეს ჩვენ იგივე აზერბაიჯანს, რომელსაც 9 მილიონი მოსახლეობა ყავს, 80%-ს იკმაყოფილებს საკუთარი ხორბლის პროდუქციის. როდესაც საქართველოს 3 მილიონ ნახევრიანი ტრადიციულად ხორბლის სამშობლოა, 400-ზე მეტი ხორბალი იყო საქართველოში, 6-დან 8%-ამდეა საკუთარი ხორბლის წარმოება. ანუ ქვეყანა არა მარტო ხორბლის, სხვა სოფლის მეურნეობის დარგებშიც. ტურიზმში მომგებიანობას ვერ შეინარჩუნებ და საგაცხადო დეფიციტს, საავჭო დეფიციტს ვერ აღმოფხრავ. თუ სოფლის მეურნეობაში ქვეყნიდან გადის ფული და პროდუქტების სახელად. ამიტომაც უნდა მოხდეს ლიზინგის განვითარება, რომელიც სოფლის მეურნეობას ძალიან მნიშვნელოვნად მისცემს, თუმცა არა მარტო სოფლის მეურნეობას, აქ ტურიზმის და საშუალო ბიზნესის. ო, ტურიზმის კუთხიდან ჩვენ თქვენ რო თვითონავს ყიდულობთ, რომ გაზარდოთ ქართულ კომპანიებს. ბანკი არასოდეს არ მისცემს, თუ აქვს ორი თვითონავი ეთყვის, რომ ეს თვითონავები ღირს 10 მილიონი და მოგცემ 6 მილიონს. ა ლიზინგის შემთხვევაში კი ლიზინგ შეუძლია 50 მილიონის თვითონავები მისცეს, რითაც უკვე შემოსავლების გენერირებას იწყებს კლიენტი. ანუ ეს იწყება მიკროდან მცირე და საშუალოდან კორპორაციებამდე, რომელიც ქვეყანას ძალიან სხვა დონეზე გადაიყვანს. სამშენებლო კომპანიებისთვისაც, ქარხნებისთვისაც, ჩვენ თუ გინდა დღეს გაიტანო სიტყვაზე ლიმონათი 50 ქვეყანაში, ბანკი გაგობნება დანადგარები ყოფნის მარტო 60%-ზე, 70%-ზე. როდესაც ახალ დანადგარებს თუ გამოვიდა, თელსოფლიოს მიწოდები.
თუმცა აქ ერთი მხრივ ანუ მომხმარებლისთვის არის მნიშვნელოვანი ამ შესაძლებლობის გამოყენება და მეორე მხრივ მომხმარებელზე ზრუნვის კუთხით, როდესაც საპროცენტო განაკვეთის ზედა ზღვარი ჯერ 100%-ამდე დაიყვანა ეროვნულმა ბანკმა და კიდევ შეამცირა, თქვენ გიწერიათ რეკომენდაციებში 75%-ამდე უნდა იყოს გარანტია ლიზინგის შემთხვევაში 50-დან 75%-ამდე უნდა აიწიოს. აი ამ შემთხვევაში მომხმარებლის ანუ ეს ჭირდება სფეროს განვითარებისათვის, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდში შემოსავალიც მიიღოს თუ მეორე მხრივ ხომ იქნება მომხმარების თვალსაზრისით ზუსტად ეს დამოპირკოლებელი რომ აქ უფრო მეტი პროცენტის გადახდა უწევს და შეიძლება პირიქით ეს ბარიერი აღმოჩნდეს თუნდაც ლიზინგით რაღაცა ბიზნესის განვითარების. აქ არის ესე იგი უნდა აღვნიშნოთ რომ ლიზინგს აქვს რამოდენიმე ესეთი პროდუქტი რომელიც სესხთან შედარება არ შეიძლება. იგივე ოპერატიული ლიზინგი მაგალითად მე გამოვიყვანე მანქანა ტრაქტორი სიტყვაზე ახალი რომელიც უკან რო შევაბრუნო იმ დღესვე 30%-ით დილერები ამაში იგებენ, ხო? უკან და ამ დროს მე ამას 3 წლით ვაძლევ კლიენტს და კლიენტმა დეფოლტი რო გააკეთოს 2-3 თვეში 30% უკვე ლიზინგის კომპანიას ზარალი აქვს. მაგრამ კლიენტს უნდა რომ ყოველ 3 წელიწადში ახალი აქტივი ჰქონდეს. ვინაიდან ახალი აქტივი შეიძლება იყოს ძალიან ტექნოლოგიურად წინწასული, ამიტომაც ეს, ნუ პირდაპირ რო ვთქვათ, ბევრი რო არ ვლაპარაკოთ, შედარება სესხის ლიზინგთან არ შეიძლება, ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპონენტია მანდ. ამ წერილის გაგზავნის შემდეგაც ჯერჯერობით არანაირი რეაგირება არ ყოფილა. ეს არის ცოტა ირონიული სიტუაცია, იმიტომ რომ პარლამენტში მივდივართ, იმათ არესმით ეროვნული ბანკს, ეროვნული ბანკი ჩამოყალიბდა წლების რომელსაც შევას ეკითხებიან, თუმცა ეროვნული ბანკს აქვს თავისი ხედვა, თავისი ინტერესები, საერთოდ არ აინტერესებს წესით ლიზინგი. ამიტომაც იქ მივდივართ, იმათ ესმით ყველაფერი, მაგრამ ჩვენ რა შუაში ვართ, არც თქვენი ასე ვთქვათ, ზედამხედველი ვართ, არც არაფერი. ეს პარლამენტო უნდა გადაწყვეტოს, პარლამენტში მივდივართ, იმათ საერთოდ გაგნებაში არ არიან და თავი დაგვანებეთ მიდით ეროვნულ ბანკთან და ვართ ასე. ამიტომ უნდა დაგვიჯერონ ჩვენ ქვეყნისთვის ბევრი გაგვიკეთებია. და ფინანსთა სამინისტრო რომელიც ამ გულში გამოგვჩა. ფინანსთა სამინისტროს დაახლოებით ესეა, იმიტომ რომ წლების განმავლობაში არავინ რო არ უყურებდა ლიზინგს და თავისთვის იყო ანუ განუვითარებელი. არავინ არ იყო პროფესიონალი, რომელიც ამას მიყვებოდა ბოლომდე. და ახლა მთელი ლიზინგის ახსნა მაგათვის ძართული იქნება და წლებს წაიღებს. ამიტომ ჯობია გვენდონ, გადახედონ გვერდით ქვეყნების მაგალითს, გადმოვა ასლი გადაიღონ, რაც გაკეთდა ამ ქვეყნებში, იგივე თურქეთში, რომ დარგის განვითარებას ხელი შეუწყონ. აზერბაიჯანში რატო არის საბანკო სფერო საქართველოს ჩამორჩენილი და ლიზინგი ის, იმიტომ რომ გამოდებლობა იყო იქ უკეთესი. ამიტომაც სოფლის მეურნეობაში აზერბაიჯანმა დიდი ნაბიჯები გადადგა და იგივე ეს დანადგარების საერთაშორისო ტექნოლოგიურად თუ გინდა ქარხნები და ანადგარებით ევროპას სოფლიოს კონკურენცია გაუწიო და ექსპორტზე იმუშაო, ლიზინგი არის პირველი. და ალტერნატივაც ამ შემთხვევაში. საქართველოს ლიზინგის ასოციაციის წერილ საქართველოს მთავრობის პარლამენტის სახელზე სულ რამდენიმე წუთში ჩვენი BMG-ს მომხმარებლები ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე. მას ხელს აწერს საქართველოს ლიზინგის ასოციაციის თავმჯდომარე აიეთ ბუკავა. მადლობელი ვარ მის სტუმრობისთვის. იგი ალიანს გრუპ ჰოლდინგის აღმასრულებელი დირექტორიც არის. დიდი მადლობა ეს სტუმრობისთვის. იმედია ეს ყველაფერი გაგებული იქნება.